ბიუჯეტის განკარგვა, სარედაქციო დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, სამომავლო განვითარების პრიორიტეტები, ეს იყო ის თემების, რაზეც საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორების მსურველმა კანდიდატებმა პირველი არხის ეთერში გადაცემა დიალოგში გამართული დებატებისას ისაუბრეს. დებატების დაწყებამდე მეორე ტურში გასულმა ხუთმა კანდიდატმა, ნათი აბრამიამ, ნიკოლოზ მახარაშვილმა, გიორგი ბარათაშვილმა, თიკა რუხაძემ და მეკი თადუმაძემ საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ საკუთარი ხედვები წარმოადგინეს.